გამარჯობა. Bolognaში ვართ, 3 დღით ჩამოსულები, გუშინ ღამე ჩამოვედით. გუშინ ღამე არა, გუშინ შუა დღეს ჩამოვედით, თუმცა სანამ ის გამოვედით საღამოს. სადაც საღამო იყო შესაბამისად ძალიან ბევრი ხალხი იყო გარეთ. დღეს შემე თბილისში შემპირდი ხომ გვენო ბლოგში ერთად გადავიღო. ეხლა მივდივართ პიაცა მაჯიორასკენ, თუმცა ძალიან ბევრი ხალხია გარეთ. ჩემი რჩევა რაც იქნება არის ის რომ პირველად როცა ბოლონიაში ჩამხვალ საღამოს გარეთ არ გახვიდეთ. იმიტომ რომ მიდები გაგიცნობთ საშინლად. აი დღეს უფრო ცოტა ღირდა ჩამოსვლა. თუ რაღაც. სამი ძალიან მარტივი მოსაზრნი ხართ. სამივეს თეთრი შავლილები და ადულად გეძებთ. ეს რეკლამა ახალობას რომ არ უხდება, ალბათ. Bine, rame are momentul. You know that it's not the fountain of Rome. Enamorato quanto una belle Ara, rasa che c'è